Yeah. Yeah. მე მქონა ტრავმა, გეგონა მოიგებდი და ვხედავ PVP მათ შემიკრიბა ბოი ბენდი, მაგრამ თქვენ თავებში ეგ აზრები რო ჩაგდეს დაბრუნდი უფრო ძლიერი ვარ როგორც ჩაკვე. თქვენში ბევრი სტილი, მაგრამ ნული მოცულობა. დანარჩენი 7 X-ი შენზე ლოცულობენ. მინდოდა ბეთլ რეპი, აღმოჩნდა ინკუბატორი და მიძახეთ ბოზი რეპერების ლიკვიდატორი. აღმოვაჩინე ზარდე გაიხმა ვიყავი ზურგი და ამ სიაშიც მე ვიყავი სულ პირველი ქურდი. გადაიბარა ნიკის ლომეს გახდა წოფიანი, ლეკვის ახალი მფლობელი ზურიკო კოკლიანი. იცოდეს უთქო აკონტროლებ აზრობ ნუ იფურთხები, მიმართავ რეპერებს არ გამიდისოთ კრიშოთ ქურთები. ასეთია ცხოვრება და აი ამ ცუგას ბედი, რადგან მუდამ მჭირდება ეზიდი შუგარ დედი. ზურიკოს უსმენდი ეს დამცინო და ცოდში და ბოლოს იქა შეზრა და დაიყენეს გვერდში. შენი მთლიანი ცხოვრება შვილო კამას უტრა და ეხლა იმას აკეთებ რაც ეზიდ მამას უნდა. Bitch, click clack bang, ვარ კეთილი სამი ზუღის შვილი gang. ჩემი ძმები ჩემთან შენ შენები მოგელადა, მაგრამ ვიცი რომ მთელ დარბაზში აქ კონტრას პანდა. ერთხელ მაინც ჩემო ჩაგედო სული, გულიანა ტექსტი გესწავლა ეს არ არის რთული. მით უმეტეს შენს სანახავად რო იხადეს ფული. იმედია დღეს მაინც მოხვედი მომზადებული. შენ ხარ ფლექსი, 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 არა ძრას ხარ ალალი. ამ ფლოუების გარდა შენში არაფერი არ არის. მოგიტყა შემოქმედება თუ ხალხი ვერ გაიაზრებს. ავტოტუნი ჩაურთე თორე ისე ვერ იბაზრებს. ეს იცი შენც ვერ ხვდები რატო შეიყავი. სანამ კონტრა შეხვდებოდი პროსტა ბომჟი იყავი. არ ვარ სკაილაინ ტუნის გარეშე იქიძის. ასე გამოიყურება სანამ შეხვდა ეგზიბის. გავიგე ჩემი ფლოუ, გაიგე სიტყვის პასი. გინდოდა სხვა გადისო და შენ გადის დასი. მესიჯი შენი თემა არა ხარ ცუდი მტრედი. შეგეშლება ერთი ასო და გამოვა მტრები. საერთოდ რატო გამოხვედრეთ მინდა ტვირთი მხრებზე? ნიკის უწერდი ფაჩოს ბანიზე და ეხლა განულდი. ბოლოს ბაჭიას შეუწერი და გიწერა ჩემზე. ეხლა მიდი წაგვიკითხე ბოზო ბანის რაუნდი. ნადიას და ფექსაობდა ვინ არის ბანი და მოსკა. მესამედ გაასხავს აღარ რო გადაწყვეტე მოსვლა. მე ვეღარ გიშველი ქუჩაში ქვია ფრაიერი. იმდენჯერ დაგარიგე რომ ზოგჯერ მგონი ხარ ფლაიერი. მე მოკეცი თავის მენა ის საუდმა სტუდია და გითმო მიდი შევერე დღეიდან შენი ბუდია. ზიკოს კლიპები ფუჭი ცდები ვერ იტყვი რომ ცუდია და ბაჭიამ გამოგიტანა განა ჩემი ქუდიდან. დაჟე PVP-ზე გასხმა მოგიტანა ჰაიპი, მაგრამ ხარ ცანცარა რეპერი ამ ჯობინე კაიფი. ამ რაუნდ წლების მერე ისმენ ვიცი ძალიან ინანებ. რამდენიც არ ეცადე და მაინც ვერ გახდი კი რამე. ნაშემს ევასებოთ baby დნინუ მოტყანი დამიჯერე არის ზიდავ ჩემი ფუსი ვოკალი. გწერენ ვისაც არ პასუხობ და ეს ჩემი ბრალია. შენთან გოგო თუ იხდის მაშინ მას შენი ვალი აქვს. მოხვედი ჰაიპისთვის ბეთლ რეპში სტუმარი პუბლიკას შენ კი ვერ გადაწევ არ გაქვს თრევის ჰუნარი. არ ღირდა ამის გამოწერა დავადგები იმ უბანს სადაც ჩამოვიდა ჩინური იანგ ლუკა თიმუდან. ჩემი მარცხი უნდოდათ შენ უბრალოდ გიყიდეს ბოღმა აღჩოთ ვერ ეგუებიან აქ ჩემ სიდიდეს. ასეა დღეს ასეა წინ და ასე იყო წინაზე. მესამე სეზონი მიმაგამ ბოზების ჯინაზე. Yeah! ვაუ! ზად ვართ გავაგზავნოთ! პირველი რაუნდი MC ჩემგან ხელმარჯვნივ! კაი, გავიღვიძოთ ეხლა. შენი ფანჩი ძალიან წრუხა, ჩემი ფანჩი კიდე ბიო. მე აქ ვატრიალებ ქარბუქ, შენ კი შემიბერავ სიოს. ეს ქურთი ვამპირი დავიჭერ, უკან გავტენი ნიორს. ისე დიხლეხ მაგა კამი ჩემი პირში შევეციო ბიგ ბუ. ჩადაიტო ფლოუ, დინამიტი ფეხებ გვერ გაგამნაღველთან დავრეკავ. 24 გახლა ყველა წირაკ მაშინ პირფერო. შენი ბავში ვარ კეთილში შეგიძლია მიხედო ტიპები ყველაფერს იპარავ. რეფერეს ეძახია, შაუთაუთ არ არის. სხვისი ფლოუ თუ აგიღია, შენში უცებ ჯია. მე კი სამი სეზონია მშია. შენ მას მიმაიკლ ნიკი მგონი თქვენ ხართ ოთხი გია ხო და სია ჩამოვწერე და ბოზი რეპერები ყველა დოზით ეტელებით და კოზით შეგელევით მაგეთ გონსია. ჩემ პანწერეებს შვებით ვაფშე დამავიწყებ ქვები ცოტა ხანში გაგითიშავ მიკროფონს. შენი პანჩლაინი გააჯოინტეს და კამის იმიც მოუგერო პროსტა დააგო იმე. მესამე რაუნდი დროპი ჩაიჯიბე გარეთ გახვედი და ხმები ისე ჩაგიდეს როგორც კეიჯის დრაგები. ამ ბოზებს დავიწყეთ ვისგან დაიწყო აქ ბეთლი. ამ ბოზებს დავიწყდეთ ვინ არის აქ სკაირესი. ამ ბოზებს დავიწყეთ ვისი სმენა არის ბესტი. ჩემი ცალი ხური თქვენ რო ვესაუბროთ თესლი. კონტროლ რუსთაველზე დატასაოს ბაიდოს ქუჩის გამოკითხვებს რატო აღარ იღებ ამიგო. მამა ფლექსი ვერსის ჯანგლუკები მალე დაიდოს. ჟურნალისტმა რეპერებმა ბიჭო ყლე არ წაიღოს. ჩემი ვარსი გილიოტინაში რიოტო მატჩი და ანიმე რეპერებს ვაჩი მთელი კიოტო თავს ხრიდა. გრიდა ვიცი ჩემ ფლოუ რო გინდა, ვიცი ჩემ სვაგის რო გინდა, ვიცი ჩემ დრიპს რო გინდა, yeah. ჩემი ბომბი ძალიან წარე თითქოს ისრაელი. შენ თუ სატანა ხარ გამოვდივარ მიქაელი. დიდი ბიჭი ვარ რომ მომევლინა როგორც ძველი. კონტრა ტიტანია გადაისვა ტიტანგელი. ვანადგურებ მაგრამ თავზე არ გადავახტები. მაგიტო ვარ წლები ისევ თესლიც მაკაცები. და თქვენ ბოზებო აქ ჰაიპისთვის რეპს შვებით. მალე გაქრებით, მალე გაქრებით.. პირველი მსხვერპლი ვინ არისო მეთქი კონტრა კონტრა. პელეს ფეხი სუნი არა ბიჭო კონტრა კონტრა. კამის ხმის იოგა არა ბიჭო კონტრა კონტრა. ვაფშე რატო ლაპარაკობ ქვია კონტრა კონტრა. კონტრას იდეები თუ დაჭირდა ყურსას მეშ მამიკო ბრუნდებაში ხელში სავსე ფლოუთი. მაქსიმუმ ადრებისას ვაფეტიშებდი კი არუ თხაქალა ხარაბა შენ აქ რა შემირქის გოუთი. გოიმ საიკლაუდს ვატოვინებ ყუმარ ყუმარ მაგის წავას დაგებლოკა ტელეფონში ნოუთი. პირი უკვე ქამიმ დაგიტბორ ახალი ინგრედიენტია საჭირო და ამიტომაც so sweet. მამას რომ იბაძავდა მანა შენი ფლექსი დეპრესიას ვის მოჯამარაო კიდე სტრესი. კეთილი იყო შენი დაბრუნება PVP-ში. კარგად ბრძანდებოდეთ გაცილება მარაკეში. არა გვიწუნამი გავიჩიდე სამასებში. ჯენტლმენი ვარ ვარდი დაგიტოვე სამარხებში. შენი გენგი მოვიბარე შტურმი ბანაკებში. მაქსიმუმ მეტრომანის წონა გაქვს შენ ბარათებში. გამოყენებული კონტრაცეპტების გაქვს ზავნილი. პოსტაში ამოწმე გაწოვე და თავზე ჩაიბი. პატარა ვეინი ბეტმენ დამიძახე ამილი. ჩაშდით ბიჭო მარშალი ვარ ყლე კიდე მაქვს 8 მილი. Yeah! ღმერთო ჩემო, როგორ მიყვარს ეს ყველაფერი! ეი იოუ! მეორე რაუნდი! MC ჩემგან ხელმარცხნივ! ია! როგორ მოხდა რომ შენ ისედაც ხომ იცი შედეგები, შეგდგები ბიჭო და შემდეგები მეცოდებით და მაგ ჩემი მეთოდები. შენ ხარ აქ რომ შეთქე სეზონში ფეხი შევდგი რომ შეთქე სეზონი. ხალხს სჭირდება ინტრიგა თორე მე ისედაც ვიცი რომ ვერც ერთი ვერ წონის კონტრას. რაც არ უნდა მოხდეს ფინალამდე მივალ მაინც. შენ არ ხარ ღირსი ამიტომაც ჯობდა შენს მაგიროთ გარიყო Divine Rhymes. ინდივიდუალურობა არ დაკარგო გახსოვდეს პატარა ბიჭი. გინდა იყოფლებო იქ ართი მაგრამ შენ არა გაქვს ამის შესაბამისი ნიჭი. ჩემი რეპი რთული არაა თქვენია მარტივი და როცა შენი თამაშობ მარტო მაშინ ხარ კარტივით. შენი ძმა კაცები პარაშუტისტები ახლა აქ იხსნი მოусმინე პილოს. შენი ძმა კაცები პარაშუტისტები რადგანაც მუდამ ენტობიან ტილოს. უკვე გითხარი რაც ქონდა სათქმელი ეხლა უბრალოდ ხარ ჩემი საჭმელი. ბეთლის მერე ისევ გიყენებ გვერდში იმ შემთხვევაში თუ დარჩები მთელი შენი ცხოვრების ჰაილაითი. ჩემს უკან რო იდექი ბეთლზე და როცა ვარ გადატენილი შენი თავი აქ მომიგდეს ბედზე. შენი პირით ნათქვამი გაკ მოგიგებ შენც იცი არა ხარ ჩემი დონის და როცა ვფიქრობდი მოკლა თუ და გინდო ჩემში იყო არმაგედონი. როგორ მოხდა რომ შენ ხარ ჩემი პირადი ბაკუგანი დროა გადამყავ ხარ ფილმში. კარგად ირგებ როლებს მაგრამ ვერასდროს ვერ მეწევი ამ ტრიპში. ხელში დავიჭერ კალმს დაგრჩება ტვინში დააბა დალში შენ იცი მერე კი გაჩვენებ ისეთ ჰიტს შურისგან იწובה ფენიქსი აცდალა ვისდეთ გახარ ვისდეთ და არ დისდეთ ასხევს თავს თანაპირთან კანაფის და კარაფის ვიკიდებ ერთად აქა თავს ამათისტად ვინმე მომიხსენით გეი ლაინებით რატო აქვს სავსე რაუნდი? მიდი ტაჟს დაგიკრავს კრაუდი აქვე გაგვიკეთე coming out-ი იმიტომ დაირქვა სკაი რო რაღაცა ცისფერი სურდა. სექსის დრო შეხედოს მეწყვილეს თვალებში უნდა გაიხედოს სულ უკან. და ამ თქვენი გეი ბარები და გეი ბარებით რო გეი ბარებით ამ გეი ბარებში. ამ რაუნდში მიყურე თვალებში. ეს ამათთვის ხარ სკაირეს ჩემთვის ისევ ისე ქეიქობი. მახსოვ ხარ ნიჭიერი ბავშვი როგორ გახდი გეი ლორდ. გავიგე ამ სცენაზე ორს უკვე გაუსინჯე გემ. დრო გადავახვიოთ და მე ისევ შეგიფასებ დემოს. ლირიკით დავიწყოთ ლირიკა არ ვარ ლირიკა მეტია ვიდრე შენ გონია გითხარი რას ხარ ჩათვალე მსმენელი ძმაკაცი მიკრო შენი ტელეფონია. ფლოს არა უშავს დახვეწავ კიდე მთავარია სათქმელი იყოს ფორმაში მარა დაიცა. მგონი შემეშალა აქ შეცდომა არის მარტო მიდგომაში. მუსიკა კიდია მსმენელი კიდია კიდია ბევრი ნიჭიერი ბავშვი. ხარ ერთადერთი ვინც ორჯერ წააგო და მაინც აუვარდა თავში ვინც გეხმარებოდა ჩემზე წერდა ფანჩებს. დაჟე მაგათაც ეჯვავდი შენ მაშინ იმდენად მიეჩვიე ჩემს უკან დგომა ზურგს უკან ბაზარი შევაჩვე ვაში. ყველაფერს იზავ რაც შევამო დაში შენ ხარ კენჭი ჩამოვარდი ბოტაში. თავს უშველე ხარ უფრო ცარიელი ვიდრე ის კამი რო იყო ჩვენ პოდკასტში. შენ ხარ წესერი კებელი ჩემთან დაკავშირება თუ კი რამე თუ ვერ გაიგე მერე შენ დაკავშირება თუ კი ჩემი ფლოუ შეგევ არა ნორჩ ხარ მაგრამ ქოლჩ ქოლჩა მაგრამ მორჩ მე ბას ია ია ია. ჯერ აქ მე დაგაგებ და ფაქტი მორჩ ახლა ვაფეთქებ დარბაზ ტაქტი მოკვდა ყველა დავიწყებ ბიძე ვაიბის ყველა მოკიტყვია მეკრი ბიძე. მოვდივარ მიმაქ რაც მეკუთვნის კიდე ცოტა ზევიდან. შენ ხარ უნიჭო ფეხბურთელი და ამიტომ ვერ მიტან. ჯერ ჩემი მარცხი უნდოდათ მერე დამიდეს ბექები. რეალის ფორმაში დამარხეთ ისევ დავქამბექდები. Yeah! Yeah! ვა! ვაიმე! თქვენ ყველას გახსოვდეთ რა ვთქვი ბეტლამდე. გახსოვდეთ. მეორე რაუნდი! MC ჩემგან ხელმარჯვნივ! ალო, და ძიმა. გზე კრიშკა? ხუიო знает ძიმა. ახუიწე ძიმა. 2-0 უკვე მოკიგე, რატომ თხოვ რო გეთამაშო კონტრა, მეთქი ამბოს გადამყნოსავს ამ ლაინში, მაგრამ ამერია დოზა, შენ ხარ ჩემი ბავში ძილის წინ არ და მავიწყდება სუფზე კოცნა, ვიცი ჩემზე სუფთა რომ იყავი ყოველთვის, მაგრამ ვერ გშველის ლოცვა, ვიცე ისე ვიტივტივებ ფლოუების გროუები იწვევს ბოღმას, ერთი გამარჯვებული აქვე ვარ დაგითმევ და დაგიტოვებ პოდკასტს, შენი ფანჩი ბიჭო პეტარდა არატო სტილო მომასაო ბომბა, ჩემი გოგო პალესტინელია ლოგის უკვე მე რამდენად ბომბავს, ჩემი ვერსი ჩემთვის მანტრა, ჩემი ლეველია ტუნდრა, ვერ მიკმაყოფილებ მადას, წყურვილი მექნება მუდამ, ბოსი რას იშავ შენ არ გესოდინება შენ ენაზე გეტყვი სუკა, რუსული აქცენტის გაირე შენ ვერაფერს ვერ მოჭამ ჩემი უკან, ისეთი სლაბი ხარ ტუტუს არ მოგაყრი ჩისტა და მოგიყვან ბონკში, ისეთი მძიმე წონა ვარ რო თერი კამ შემხედა ჩავარ და შოკში, ისეთი სუსტი ფიზიკა გაქვს ვაშლი არ გეცემა რომც იყო გორში, oh shit. და ეს ვითომ ცივილიზებული ტიპები რო ფარულად ყლეს წოდ დოლარებს, თან ეს წმინდანი მიკითხავს მორალებს, სიმართლესთან რომ ასწავლის თომარებს, სწორს და არასწორს შორის მიხომარებს, ყველა ბრწყალი გადავუცხოთ სომალებს, ყველა ჩვენია ვეძახით ქომაგებს, ქვეყანაზე სიმართლეა ცოტა დღეს, ახლა მე გეტყვი, პირველ რიგში შევეცი სიმართლეს, ძალა ვისაც აქ ის იქნება მუდამ სწორი, 21 საუკუნის ისტორია მოწმობს ამას ფაქტად მგონი, შენი აზრით არ სწორ იყო მთელი ეს რო რატომ არის მუდამ ომი, იმიტომ რომ როცა მაღალი ხარ ეგოს უნდა გადასისოს გნომი, იმიტომ რომ ადამიანია სვავი შეკიბი ხარ ომე მტრედად, მთელი შენი ჰუმანიზმი უცებ რატო ქრება როცა სადღაც ჭედავ, შენი ვითომ სიკეთე და ყველა ერთად ვადგეთ ფარსია მე ვხედავ, მაგრამ მესმის ერგები ცოტ ირგებს იყვებს დგებით ერთად, 19 19 19 19 19 19 damn წლები ეს გამოცდილება მთავარი ვინ მალე ითვისებს ამ მუღამებს, შენ ვისაც ბავშვს ეძახი ის ხიფას არ უფრთხის და იპარავს რო გადარჩეს, გუშინ მე გადავრჩი ხვალე რაც იქნება მთავარია ვცხოვრობ დღეს, ლოგიში დეკრებ სიულ ტრეკებს რო უსვამ სიკვდილს რწყულობ მალე დავთავდეს და ამ დროს ესეთი ჩაჩმული ბომჟია საკის გამო ზემოდან მიყურებს, მე ესეთ დიდ ბიჭებს ვაჩვენებ მაგალითს აუგებს ავუგებ ეგრევე წესს, ჩემზე მეტი წლები თუ გაიარე რა გაცინებს მალე ჩაგიქვება მზე, მე ჩემსას დავიცავ გავიტან როცა შენ მუხლებზე ალოყავ ვიღაცის კერპის. ახლა დავამთავრებ მორალს, უკვე მინდა გეღადაო, ყლაზე გისვავ ბიჭო ყუმარ მერე ცხათვე მინდა გაგადაო, შაურმაზე უარს მეუბნება ჰარა დონერით ხო აბა რაო, კონტრა კრიშკა იწამა და კრიშკა ვაყოვნინე და მოცაო, შავ გევასება მეთქი არ ვერთა და არა მულად კაო, კაი ჩემო ძმაო დინამიტ ფლოუ ბუმ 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 უკვე წაგეყვერო ყვერო ბუმ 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 შეგიძლია იგემო ეო ბუმ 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 ეს არის გერო ერო ბუმ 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 წადი მალე სახლში იტირეო ეო. It's for real shit. მზად ვართ ბოლო რაუნდებისთვის? ეს ბიჭები ამის ღირსები არიან? მე ვიკითხე, მზად ვართ ბოლო რაუნდებისთვის? მესამე რაუნდი MC ჩემგან ხელმარცხნივ! Русский военный корабль, иди нахуй! Yeah. ეს სეზონი ჩემია, მაგრამ უბრალოდ ხურდები. ფინანსური გრამატიკა მინდა მეტი ბრუნვები. ვიზუალით მაფასებ გჭირდება გარნიტურები. მე ძალიან ბევრი ვერ მიგებს, რადგან ცდილობენ ყურებით. ყველა ხვდება, ვინ ჩემ წინ დადგება, ყველას ხვდება. გულზე რო ვერ მიქაჩავენ და ნელ-ნელა ქრება. ამბიცია მის თვალებში მე კი მელოდება. ფინალი ხო და ამ თემას გავშლი. ვიყავი მომავალში, მე და შენ ერთად ვართ რატის ბარში. სახე ჩამოგტირის გინდა სახლში, რატი მილოცავს რო ვარ ფინალში. თმებს იფარსავ და ინსტაგრამს საშლი. მერე ბერაშვილთან ცოტა ხანში. ტირი ხარ კი ვიხარ გუტუნებ კაკალებ დავკარგეთ ბავშვი. აღარავინ გიღებს ფოტოს და შენ მიგატოვებს გოგო. შენ საერთოდ ყველას ავიწყდები როგორც ტექსტი ტოტოს. ვიცი რომ დღეს ყლეობას მიკისრებ და დავხუჭე თვალი, მაგრამ შენთვის ყოველთვის იქნება ღია ჩემი კარი. ვინც გაქეზებდა ძმაზე, ეგრევე ყლეზე გავუშვი. მტერი არ არის შეცდომა აიღე და დაუშვი. ხალხი გადაცებული ჩემი რეპით გიდნები. თქვენში არაფერი დევს ხალხი ტიპები ვინები სიზდები ნაკლეობა მაგალითებს იძლევით გიждები შენში ვერ იპოვიან თავს მიდი გისმენს ხალხი. რამე სწორი მესეჯი ან გააკვირე ახლით. მაგ ნენახი მათი მახი და მახი ყველა ნახავს მათი სახით სიბოროტე. ვიცი არ გინდა რომ თავიდან ამ ამბიდან გამოიტანო დასკნო თანდო ბაქრიდან გადი პანჯიდან ბამს გავიდან მე მაგ ბენჯამინი ვარ ბატონი და ეს თემა უნდა ვმართო მე ვარ რეპი შენი პარო ყველაფერში უკუღმართო ცალი ყურით ყრუ ხარ და გამოხვედი რეპერი რო ქონდეს ცალი ფეხი იქნებოდი ფეხბურთელი ერთად მოგვიწევია შენთვის ორი ნაფასიც ბევრია აწი ბალახზე მოგტეხავ როგორც კვარაცხელია სუბტიტრები დაუმატო ტექსტში რამე გაიგონ დაურეკა ლოგოპედს და უპასუხა თაირო მე ვარ ტიტულისთვის შენაირები თამაშს კლავენ მარტო მაშინ ხარ ჩემპიონი თუ შენ ბაზარს წვავენ ფანრები ყველან ვაფშე ყველან ფანრები ანდ შენ კომპენსირებს ქილების არ ქონა ვინ დამიყენა აქ ეს განდონა. ტყუილეს მეგონა მეგრე არ გამოვა. ბრუტალურად გადაგილი ვარ კანტონა. შენ ხარ ლაითი ვერ უკაჩავ ამ წონას. მიყვები მოწეს ეგრე არ გამოვა. ჯერ არ იცი რა არის ცუდი რა კაია. კონტრაპიზმი აქ მოწყო ფაია ბუმ! ეს არის ბაზუკა ფლოუ. აქ შემდეგი ვინ არის პრო? ყველას გადაგივლით კიდე მაგ დრო. ამ სეზონში აღარ იქნება შოუ ბუმ! ეს არის ბაზუკა ფლოუ. აქ შემდეგი ვინ არის პრო? ყველას გადაგივლით კიდე მაგ დრო. ამ სეზონში აღარ იქნება შოუ. არსებობს მამბა შენ კი მამბლავ რჩევას მოგცემ მოდი. ამ ბედში რო დაეცემი ისევ დაირქვი ქობი. ერთი დღეს ეცემა და ქრება ამაზე მენდეთ აქ. მეორე დაეცა და ჩვენ გულებში რჩება ლეგენდად. რაღაცას მამბლავ რაღაც პირში გაქვს არ არის გრილზები. კონტრა გაიზვრის და დაიყრებით როგორც გილზები. ზოგის რეპი მელოდია ზოგის რეპი არის მწარე მაგრამ ვერც ერთის თვალებში ვერ ვნახე ეს ნაპერწკალი როგორც უილ სმით. მე ვარ ლეგენდა ამ ჟანრის კლასიკა. მახსოვს რეპის გამო გამომაგდეს კლასიდან. ეჭვიც არ არსებობს თავში ერთ დღესა ვავსებ სტადიონს. ბავშვობის ძმაკაცებთან სიღარიბეს ვეტყვი ადიოს. და ისა სასწორზე ყველაფერს ვძებ ამას შენი ფლოუ აქ ვერ წონის. შეგვიძლია აქვე დავამთავროთ ჩვენ ეს სეზონი. ია! ერთი წამი რა, კოვა ბოდიში. ეს რაუნდი სანამ დაიწყება. გროტასკ ვერ გხედავ რა, არ ვიცი სად ხარ, მაგრამ მინდა იცოდე რომ ეს რაუნდი შენ გეძღვნება. ლინ ბექ და რამე რა. გაფეხს ვაკეთებ კაი, yo, ვიპოვე შენი place, yo, თუ მე დაგშველი spray, yo, თუ რამე კიდე say, yo, ვინც fanboy K, ბო, შენი ლაპარაკი gay, yo, შენი სიტყვა და slay, yo, OG connected დუბლა, იტყუები შენ ცოტა, რაც მომიდება სულმა, ვაიგნორებ ყველა შკოდა, გინიშნავ რანდევუს, ძველი ხოდის ეს წინ გაფუ, ეს უკლა ისევ წინ დგას ფუ, სამი დოლი უკვე ვირთხა უ, მე ვარ ნამდვილი ბატმან ფუ. ისეთი მორალი მაქვს ვითომ ვიყო ქეიდო. პირდაპირ ხოდი მიიღე შენ ფეიქო. მთელი კრაუდი აქ შესაძლოა სეირო. ისეთი პიტა რო სახეზე გაქვს rainbow. თამაში დაგიმთავრე და გიწერა game over. როდის დაღვინდები ვალი ისევ მე იმ moment. როდის მოშები შენ დეპრესიულ გაიხოდებს. Flow flash ისე fast ვიზებ იღებ წესს მე მოვიგებ ეს ვიღებ cash გეტყვი ნამასტეს დამრტყავ წესს თითქოს თეს მეტი ვაბეტებ იყურებ ხალეშ მაინც ჩაგაჭერ. მოგიკალი სტამინა სტამინა მთელი შენი flow pass ტენი დრამინა დრამინა სანამ მოგესმენდი აქ ერთი სამი და სამიდან უკვე ვიღარ იყო კონტრა გავიდა გავიდა აბა ვინ დაკეტავს კარს damn ვერავინ ვერ მხედავს გოლს კონტრა გაჩერდიო მთხოვს ახლავე give me your soul, დავიწვევ პატრონ ბოს, ვერავინ დამიგდეს ხოს, აქ ამოვაწილობს, ჩემი სისხლი შათიშავს, გადარებ იმენა გნომს, ბიჭო, გადარებ იმენა გნომს, ბიჭო, სწორებ ჩემ სწორს, გავუსწორე ჩემ სწორს, უკნა, შენ მერე ორი გინძი უნდა თხარო ჩემ ყლეს, თუ კი მოუგე შენ კამას, ისეთი ლოუ შევეცი მოსკას და შევეცი მეტმას და შევეცი მამას, დავხროუ პივიპის და გამას, ვიპარავ ქროუსთან, ვიპარავ თამას, 2-1-ზე მოდით ვიპარავ პარას, ამ პარას მე. ვარ სიტყვა და ვფარავ. შენ ყურსას მეშის დინამიქსის YouTube-ზეც და TikTok-ზეც მე ვარ ბოზო. დაუსრულებელ სერდას აკიდებ და გადაგღებავ შავად როგორც ქერა გოგოს. რა ისე შეხარ პელეს ფეხი სოკო. რასა გამოდივარ მაშინ გეტყვი ფო. რასა გამოდივარ იცი მე ვარ ლოკო დროზე გოგო დავიჯებ როგორც ხოჭოს. თუ ყრა დავაყენე რაკამ რვამს ხედავს ეგრავ ეგა ბაგა გადატეტა უცებ ერთა გამა დაჟუვა რომ შველის გამა მიხვდა რო არ დამჭირდება დანა წლები დაივიწყეს რას უჭამა რა ის როსი დაჟე გიხმარს პანა მიდი ტრუსი აიწიე ჩქარა. Damn ეს პარტი shout out ჩემ ძმებს ედის და ათაბაბადას. ბიძება რა გამან ჩემ ფერს გარს გავატან შეისწორე ბიჭო სარაფან შვიდი MC ჩემი ჰარამხან ბონი მოუნდა მე წასვლა თან იახტუმ მე არ დაღაბავ გაგაყოლე მორგის ქარაბას ვიზე გავხარ ცოტა ბარაბას ხო და მოგიტევებ დიმა იცხოვრები ნათლად იმა იყავი წვიანა დიმა გოლი არა აუტი დიმა შეცვალე საუნდი დიმა შეეს ვირუსულებს დიმა ხელები გაუშვი დიმა ფუქენი მეტკინა დიმა. Contra for life! Scars for life! აუ, მაგრამ მიყვარხარ ძმებო, საღო! საერთოდ არ მინდა ჟიურიმდე მივიდე. საერთოდ არ მაინტერესებს რა მოხდება. ბრავო ძმებო. ამის ღირსები არიან ეს ბიჭები მხოლოდ და მხოლოდ? ვა, ღმერთო ჩემო. გიო, გინდა გაგახარო? მოდი პირველი იყავი ჯმა. ძლივს ბიჭო, მადლობა. ხმაური მეგობრებო. ვა. კაი, თან ვერ გიტანთ. იმიტომ რომ მიდი ახლა გადაწყვიტე, თან საღო, ერთ-ერთი ყველაზე მაგარი ბეთლი იყო, რასაც შევესწარი რა, ანუ უეჭველი ორივესთვის. მოდი ესე დავიწყებ. ზოგადად, ისე თუ ასე, ტექსტის ნაწილშიც და შესრულებაშიც და ფლოუშიც, აქედანაც ძალიან ბევრი მომწონდა. პირველ რაუნდს მოვგცემდი შენ, იმიტომ რომ უფრო მრავალფეროვანი იყავი ჩემი აზრით, ფლოუში და უფრო რაღაც ან დავამუღამე, უფრო მომეწონა გადასვლები რაღაცები ფლოუები. მეორე რაუნდს დიმკა შენ მოგცემ კონტრა, იმიტომ რომ მანდ პირიქით შენ იყავი უფრო ვაუ. იყო მესამე რაუნდი გადამწყვეტი და თან ფლოუები ორივეს კარგი ჰქონდათ ძალიან, ტექსტებიც და რაც გამისწორდა რომ ორივეს ჰქონდათ რაგამაფინ მომენტი, იმიტომ რომ ეს ვოკალური პარტი ერთს რო ქონოდა და მეორეს არა, მაგრად გამიჭირდებოდა. მიდი ახლა, ანუ ფლოუ დააჯახე იმას ვოკალს. და რადგან ორივემ ეგ ელემენტი გამოიყენეთ, Sky-მ უფრო კარგად გამოიყენა, ეგ უფრო ბოლომდე გავიდა დრო. რო დაიჭირა ხალხი, ვაფშე საერთოდ არ გაუშვა ეს სასტავი და ჩემი ხმა Sky-ს. ვა! შენ ხო ჩემი ძმაკაცი ხარ? შენ ხო იმენა ამტანი კაცი ხარ ყველაფერს. მოდი მესამე იყავ. კიდევ ერთხელ ძმებო. რაღაცა მინდა გთხოვოთ. კასისთვის შევქმნათ ხმაური! მადლობა. პირველ რიგში ბევრი ხმაურით მიულოცოთ Flow-ს მესამე სეზონის დაწყება. ყველაზე მაგარი ამბავი, რომელიც გაგრძელდება ძალიან საინტერესოდ, მაგრამ ძალიან საინტერესოდ გაგრძელებამდე აქ მოხდა ჩემთვის, რავი, ბევრჯერ, საკმაოდ ბევრჯერ მდგარ ვარ იმ პოზიციაზე, რომელზეც ეხა ვიდექი, მაგრამ ესეთი რამე ბევრჯერ არ შემხვედრია, რაც ეხა მოხდა რა. ეს იყო ძალიან მაგარი ბეთლი საუკეთესო გახსნა სეზონის. წყალი არ გაუვა. საოცარი ბეთლი, ორი უნიჭიერესი MC, რომლებმაც თავიანთი მაქსიმუმები დადეს და რავი, დანარჩენი მოგვანდეს ჩვენ, აუ, არ ვიცი, ეს თან გავადაღლოთ. ანუ არ არის. რამე არ მიქარო კაცო. აქ ხდება ესეთი ამბავი რა, ანუ ძალიან იშვიათობაა ის ამბავი, ბოლო ბეთლებში მით უმეტეს ძალიან ვცდებით ხოლმე მე და ჩემი კოლეგები გემოვნების ამბავში ერთმანეთს, მაგრამ ეხლა ისე დაიწყო, რომ დავეთანხმე გიოს, ჩემ თვალში პირველი რაუნდი წაიღო სკაირესმა. ბევრი მიზეზის გამო, ბევრი უცნაური და სკილებით დატვირთული მიზეზების გამო. ანუ, აი ეს არის ჩემი პირველი რაუნდის შეფასება. გაგრძელდა მეორე რაუნდი ძმებო და დებო და მივიღეთ საოცარი რამე, რავი, მე და ალბათ ვიდეოშიც გამოჩნდება, რომ საოცარი რეაქციები მქონდა, რაც კონტრა მაკეთა მეორე რაუნდის ბიტზე ფლოუებით. ანუ საოცარი ამბები აკეთა. არ ვიცი, ანუ რაღაც მომენტში დავამუღამე, რომ მსგავსი რაღაცეები გაგებულიც არ მქონდა. შეიძლება რაღაცეები რეფერენსად წარმომედგინა, მაგრამ ისეთი რაღაცეები, რაც ამ ბიჭმა მეორე რაუნდში აკეთა, არ მქონდა გაგებული და ეს არის მისალოცი ამბავი პირდაპირ ამ სიტყვის მნიშვნელობით კონტრასთვის მეგობრებო, ერთი დიდი ხმაური შევ. მესამე რაუნდიც შესაფასებელია. ანუ ძალიან კარგია, ანუ აქამდეც მინდოდა რომ ხაზი გამესვა, მაგრამ ეხლაც არ არის გვიანი. სამივე ძალიან კარგი ინსტრუმენტალი იყო იმისთვის, რომ თქვენ თქვენი შესაძლებლობები დაგედოთ აქ რა. მესამე რაუნდი განვითარდა ძალიან უცნაურად, ანუ ვერ წარმომედგინა, რომ იმ შესრულებით, რითიც დაიწყო კონტრა მესამე რაუნდი, რავი, რამე დაუდგებოდა ამ ყველაფერს, მაგრამ დაუდგა! დაუდგა! მაპატიეთ, მაგრამ ამავდროულად გილოცავთ ჩემი ხმა სკაირეს. ჩემი ძმა, უნიჭიერესი ბიჭო. მადლობა. ვა, ღმერთო ჩემო. მოკლედ ძმებო, ჩემსას ვიტყვი და დარწმუნებული ვარ, დანარჩენ არტისტებს ეს არ გაუტყდებათ რა. აქ ორი ადამიანი ვინც ახლა დგას, დამიჯერეთ ორივე ჩემპი არის. თავისი მუსიკით, თავისი შემოქმედებით, თავისი ყველაფრით. ეს ბიჭები ჩემპები არიან. სამწუხაროა, რომ ერთმანეთთან კი არა, ზოგადად ესეთი მაგრებს რო უწევთ ერთმანეთთან შეხვედრა, იმიტომ რომ ერთი აუცილებლად უნდა გავარდეს. პინო, ძალიან გთხოვთ, კასმა თქვა, რომ სამივე ბიტი ისეთი იყო, რომ ამ ბიჭებმა თავისი მაქსიმუმი შესანიშნავად გვანახეს. პინოსთვის, ამ ყველაფრის შემქმნელისთვის შევქმნათ ხმაური! აი, მე შემიძლია წყნარად ვილაპარაკო უკვე. Flow-Flows მიულოცავ მესამე სეზონის დასაწყისს. კაი, ეხლა რაც მინდა ბიჭებო, თქვენ რო გითხრათ რა. ვიცი რომ გადამწყვეტი ხმა აღარ არის. Sky, ხო დამუღამე, გადამწყვეტი ხმა აღარ არის, არ ინერვიულო. კაი, პირველი რაუნდი უეჭველი იყო Sky-ისი რა. ყველა მხრივ საერთოდ რა. Flow, ტექნიკა, ლირიკა, ყველა მხრივ. მეორე რაუნდი ანალოგიურად flow, ტექნიკა, ლირიკა წაიღო ჩემთვის კონტრამ. მაგრამ მესამე სეზონში Sky შენ მინდა რომ გითხრა რა, ყველაზე მკიდია შენი დიქცია ძმაო, მოგებული ხარ შენი უეჭველი. პირველად დავაღვიე ცენზურა, მაპატიეთ მეგობრებო. Skyres for life. ძმებო, ეს ძალიან მიყვარს რომ ესე გიყვართ ერთმანეთი და ესე დიდ პატივს ცემთ რა. შეიძლება ერთი ორი სიტყვა მეც ვთქვა. მეგობრებო, ორი წუთით რა, ჩემ ზურგს უკანაც ქაოსია და მინდა ვთქვა. მეგობრებო, კიდე ერთხელ გავიმეორებ რა. ეს ორი ადამიანი განა პროექტის ჩემპები არიან. ზოგადად ჩემპები არიან, იმიტომ რომ ეს მუსიკა ესე რომ ვითარდება, დარწმუნებული ვარ, ყველა 30 წელს და უკვე გადაცილებული ასაკის არტისტები ეხლა ცოტა მუხლის კანკალით არიან, ისეთი ახალგაზრდა თაობა ყავს და მე მინდა რომ ამისთვის კიდევ ერთხელ დიდი ხმაური შევქმნათ. მე მინდა რომ ამ ბიჭების პროფესიონალიზმი ჩემი მხრიდან, აი არ ვიცი როგორ დაგიფასებთ, იმიტომ რომ შეუძლებელია ისე მაგრა დაგიფასოთ ეგ ყველაფერი, როგორც თქვენ ეს ემოცია გვაჩუქეთ რა. მადლობა კიდევ ერთხელ, მართლა თქვენ ხართ დასტური, რომ ეს სეზონი არის სიგიჟეს სეზონი. მადლობა მინდა გითხრათ, რომ ჩვენს გვერდით ხართ, აქ ხართ, ამ ადამიანებს ამ ემოციებს ჩუქნით და ეს ადამიანებიც გჩუქნიან ენერგიას და ემოციას. ხო სწორად ვამბობ? მე ვთქვი, შევქმნათ ხმაური! მაგრები ხართ, მეგობრებო. აი, ხელები ამიწევია ფლოუზე, ძმა. პირველი ბეტლის გამარჯვებულია MC!